საღამო მშვიდობის მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომილიქიშვილთან ერთად და ახლა ჩვენ დავაპრემიერებთ ძალიან კარგ სიმღერას ქუჩის ბიჭები ნინო ჩხეიძე და ზურა ხაჩიძე გვესტუმრა ნინო ჩხეიძე გვესტუმრა მოგესალმებით საღამო მშვიდობის დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორ ხართ როგორ ბრძანდებით მოგესალმებით თაკო ვიხარია რომ დღეს თქვენთან მიყოფებით მოგესალმები თაკო ჩემს საყვარელ რადიო ტალღაზე მიხარია თქვენი ხმის გაგონება შენი ხმის გაგონება და თქვენს ეთერში ყოფნა და ყველა მინდა რადიო მსმენელი მოვიკითხო დიდი სიყვარულით და დიდი მადლობა უთხრა მათ იმ ხარდაჭერისთვის რომელსაც ყოველთვის გვგრძნობ რადიო არ დაიდარდო წლების განმავლობაში ძალიან კარგი თქვენს ასევე დიდი მადლობა ჩემთან მობრძანებისთვის და მოდით მითხარით ჯერ პირველ რიგში როგორი საახალწლო განწყობა გაქვთ ფუსფუსებ თუ არა უკვე და დაიწყეთ თუ არა ასე ვთქვათ საახალწლო ფუსფუსი და რაიმე ტრადიცია თუ გაქვთ ახალწელთან დაკავშირებით ანუ მინდა რაღაც გარკვეული ნაწილი ახალწელს მიუძღვნა და შემდეგ თავისთავად უკვე იდეა იმ სიმღერის რომელსაც გავაჭერებთ ჩვენს ეთერში. მოკლედ ფუსფუსი დაწყებული მაქვს, ნაძვისხე უკვე დავდგი, იმას თუ ნაძვისხე ქვია, იცი როგორი, აი შემოდგი, გადგი ესეთი ნაძვისხე. ანუ ყოველ წელს ერთი და იგივე ნაძვისხე. არა, სხვადასხვა და წელს რატომღაც პატარა ნაძვისხეზე გავაკეთე არჩევანი, იმიტომ რომ დროის უქონლობის გამო მთელი თვე უნდა მე იმის დაშლოს ხოლმე და ჯერ აწყობას და მე დაშლოს. ხო, და ამიტომ რაღაცა ოპტიმალური, თუმცა ძალიან მიყვარს. ანუ არის ახალი წელი შენთვის პირადად აი ესეთი გამორჩეული დღესასწაული. ერთ-ერთი გამორჩეული დღესაც ყველაზე გამორჩეულია მიყვარს ახალწო სამზადისი რომ მანამდე თავს ახსა იმ საჩუქრების შეგროვება პროცესი მანამდე უფრო მიყვარს ახალი წელი ვიდრე მერე თვითონ ხო 31-ში და პირველში ეს პროცესი ძალიან მიყვარს და მე დავიწყე ასევე ახალწო გადაღებები ახალწო სიმღერები და მოკლედ დაწყებული გვაქვს ეს მზადება ძალიან კარგი ზურა შენ შეხოშე რა ზუსტად აი მოკლედ გეტყვით ჩემთანაც სახში წინა ახალწო განწყობა იგრძნობა მადლობა ღმერთს ჩემ კითხე და ბევრ სვენელს აინტერესებს და ქუჩაში რომ ხდებიან მეკითხებიან ხოლმე რომ ხათუნა როგორ არის და მინდა დავამშვიდონ სვენელი რომ კარგად არის ხათუნა და მადლობა იმ სიყვარულისთვის რომელსაც გვგრძნობ და იმ ხარდაჭერისთვის თქვენგან. რა თქმა უნდა ჩემთანაც დაწყებულია წინა საახალწლო ესე ვთქვათ ხათუნა მოვიკითხოთ აქვე ჩვენი ეთერიდან აი ეთერს მიღმა აღნიშნე რომ პირადად ესეთი უშუალო შეხება არ მქონია მაგრამ ძალიან დიდ პატივს ვცემ ძალიან მიყვარს და მთელი გულით გულშემატკივრობდი აი იმ პერიოდის განმავლობაში და მინდა ჯამთელობა დიდი მადლობა თაკო შენ. მადლობა შენ და მსმენელსაც და საზოგადოებასაც, იმიტომ რომ ამ გაჭირებამ მართლა გვაჩვენა ოჯახს თლიანად, რომ რა შეუძლია ადამიანების გაერთიანებას და სურვილებს და ესე ვთქვათ, სურვილს იმისა, რომ გამოკეთებულიყო ხათუნა და მართლა მადლობა ბევრი ადამიანის ლოცვის დამსახურება, რა თქმა უნდა, ხათუნას ბრძოლის და წინა საახალწოდ ხათუნას ემზადება, გავაგრძელებ, დავიწყე და გავაგრძელებ. ქართველებმა ჩემთვის დეკემბერი ძალიან მაგარი თვეა, იმიტომ რომ დეკემბერში ვარ დაბადებული 25-ში და მართლა ხო და სულ ყოველთვის აი ამაღლებული განწყობა მაქვს და დეკემბერში მოზღვავება მოდის რა საიდან არის უკვე იცი სად გადაიხდი დაბადების დღე არ ვიცი სხვა შორის არ დამიგეგმავს და სულ გრანდიოზული დაბადების დღეები მაქვს იმდენი ვერიკონიდან დაწყებული იმ პერიოდიდან იმდენი დაბადების დღეები მქონდა გრანდიოზული რომ ბოლო წლებში სულ ვცდილობ ხოლმე რომ ვიწროთ რაღაცა კოვიდიდან გამომდინარე, ისედაც ვიწროთ გამომდინარე. არ ვიცი, ვიფიქრებ, შეიძლება გადავიხადო ამ თუ რამე ღონისძიება არ დაემთხვა. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ გადაიხდით ჩვენ დაპატიჟებულები. რა თქმა უნდა დაპატიჟებულები. ჩვენ დავიპატიჟეთ უკვე გითხვით. უჩვენოთ არჩაიულს. ანუ სამზადისი დაწყებულია უკვე სახში დაწყებულია სამზადისი, დაწყებულია ჯგუფში სამზადისი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი სიმღერა ჩავწერეთ, ვიტყვი მაგაზეც ორ სიტყვას ნინოსთან ერთად. აი ვის ეკუთვნის იდეა მაინტერესებს, ვინ არის ავტორი ამ სიმღერის კლიპზე ვისაუბროთ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან კარგი ვიდეო რგოლიც აქვს ამ სიმღერის, მე როგორც ვიცი, ხომ ასე? კი. ხო და მაინტერესებს და მე ზავამატებ მე. ესე ეს სიმღერა დაწერა ბექა ნიკოლაიშვილმა და ჯერჯერობით იყო მარტო ჩემთვის სოლო ვერსია. თუმცა აი რაღაცა ხო იცი რომ აი სტუდიაში რომ მოსინჯა, აი რაღაცა რო აკლია, აი მარილი რო აკლია და რაღაცა რა. ამ საფხულს ვიყავით ბათუმში და ზურა ბექამ თქვა რომ ვაიმე ზურას მინდა მოვასმენინო სიმღერაო. მე მგონი ძალიან კარგი დუეტი გამოგივათო და ნუ მერე უკვე ზურა მოისმინე. ანუ შენ უკვე სოლო ვერსია ჩაწერილი ხო? არ მქონდა ჩაწერილი, აი დემო ისე ხო რა, როგორც სინჯავდით რა, ხო.
და ნუ ზურამ რომ მოისმინა ეს სიმღერა, თქვა რომ მეო მეორე სიმღერაზე დამემართაო ესეო, ერთი იყო მიყვარხარო, მე შენი სიყვარული და ნამდვილად მეო თავს დეფო რომ ეს სიმღერა იქნება ჰიტიო და მოკეთ ისე ჩაერთო ზურამ ისეთი ტურბო ჩართო იაქტიურა ხო მართლა ძალიან ნუ ბექაც რა თქმა უნდა ამყვა იმიტომ რომ ბექამაც დაინახა რომ საერთოდ მე და ნინოს წლების უკან ნათქვამი გვაქვს რომ გავაკეთოთ დუეტი, მაგრამ სიმღერა რომ მოვისმინე, წარმოვიდგინე ნინო და ბიჭები, იმიტომ რომ ეს ანგელოზი ვიდგოგო უფრო 4 მამაკაცის გარემოცვაში, უფრო აი ესეც დავინახე სიმღერა და რო უთხარი კომპოზიტორ სიმღერის ბექას, ბექამას ხარო რა თქმა უნდა ჯგუფი და ნინო იქნება ძალიან მაგარი და არ დააყოვნა. კი და ბათუმიდანვე დაგეგმა ზურამ ყველაფერი, აი ჩაწერის დღე დაგეგმა. ეს როდის გავაკეთოთ ყოველ დღე დაკავდა. აბა ბექა როგორ მედის საქმე? აბა ნინო რა შევიყვე? მოკეთ ძალიან. ესე იგი ზაფხულში დაიგეგმა და ფაქტიურად გადაუგზავნილი და ყველაფერი აწყობილი, რა თქმა უნდა, ბექას ხელშეწყობით და ნინოს ერთად ჩართულები. აი ესე გავაკეთეთ სიმღერა. მე ტირინას ტექსტი რაღაცნაირად ჩვენ გადავაკეთეთ. ნუ სტუდიაში მუშაობის პროცესში ხო? ესე ხარ მინდა რომ ირინას ნამუშევარი გამორჩეს და ამიტომ ქუჩის ბიჭები და ირინა სანიკიძეა ტექსტის ავტორი და ერთობლივად მე შეუტიეთ და აი მოვედით აქამდე. მოკეთ ყველაზე მეტად როგორც ნინო აღნიშნა იაქტიურა ზურა ხაჩიძე. ძალიან კი და მე უკვე დაიგეგმა კლიპის გადაღება და აი იმდენად რაღაცნაირად ერთ ამოსუნთქვაში გაკეთდა ყველაფერი რომ ჩემთვის ახალი ჟანრი ეს არ არის ჩემი ორგანული ჟანრი და ბიჭები ძალიან გვერდში დამიდგნენ, ნუ ბექა რა თქმა უნდა, მაგრამ ბიჭი აი იმდენად კარგად დაჭდა ჩვენი ხმები ერთმანეთთან, რომ ნამდვილად ვერი ფიქრებ, რომ ჩემი ეს პირველი, აი ამ ჟანრში თითქოს პირველი სიმღერა. ჩვენ ძალიან სარისკო იყო, როცა მოგიხსენებათ, ხა ნინო სხვა ჟანრის მომღერალია და ცოტა სხვა, ცოტა კი არა ძალიან რადიკალურად განსხვავებულია ქუჩის ბიჭების რეპერტუარისგან. მაგრამ ამაზე ფიქრი როგორ შეიძლებოდა ჩვენი ესე ვთქვათ კოჰაბიტაცია კი არა ერთობლივად რაღაცის კოლაბორაცია აი ცოტა მერთულებოდა მაგრამ ბექამ კომპოზიტორმა მითხრა ყველაფერი იქნება კარგად თო ძალიან მოუხდებაო და აი ნინოს განსხოვებული ამ სიმღერაში ნინომა ძალიან ხელი შეგვიწყო იმიტომ რომ ეს არც ფანოღია არც ქუჩის ბიჭები ეს არის შლაგერი ჩემი აზრით რაღაცა ერთობლივია თქვენია განსხოვებული გარშემო მართლა არ შემიძლია არ თქვა ვინც მოისმინა ჩემს გარშემო რამოდენიმე ადამიანმა ყველას პირველივე ესე ვთქვა მოსმენაზე თქვა რომ ეს არის ჰიტი ეს სიმღერა და დარწმუნებული სატელევიზიო პრემიერას ეხება 4 შაბათს გვექნება სატელევიზიო პრემიერა რუსთავიო ანუ ვასწრებთ ეხლა რადიო პრემიერში რატომღაც ესეთი გათვლა გქონდა რომ ჯერ გვინდა რომ სიმღერა კარგად მოისმინოს ხალხმა ხო რაღაცა გაჯდა ის კი და მე უკვე წევა კლიპიც ახო. საერთოდ კლიპი და სატელევიზიო პრემიერაზე, როცა უკვე კარგად მოსმენილი გაქვს, შეიყვარებ, მოასწრებ, უფრო კიდევ სხვანაირად უყურებ იმ კლიპსაც და იმ სატელევიზიო პრემიერას. თუმცა დღესაღამოს ჩემს YouTube არხზე დაიდება კლიპი. რომელ საათზე დაიდება ესეც აღნიშნოთ? ჩვენს გავაზიარებ ჩვენს ოფიციალურ ვებზე. კი და ერთი სული მაქვს როდის ნახავთ და მოისმენთ, იმიტომ რომ მართლა ძაველოდები თქვენს რეაქციებს და კლიპზე შეფასებებს. ვინ იმუშავა კლიპზე? ნინო ისაუბრებს, მე ბევრი არ მინდა. კლიპზე ვისაუბრებ იმას, რომ რეჟისორი არის სერგო არაჩეულებრივი, სპილბერგას ეძახით ესე. კი, ვიცი სერგო. ხა, არ ეჭინება არავის და არც ხუმრობითა რომ ესე ეძახიან ზედმეტ სახელს და სერგო ძალიან ნიჭიერი ბიჭია, ძალიან მოკლე დროში მოხდა ამის გადაღება. სხვა შორის უპრეცედენტო კლიპია, იმიტომ რომ ისეთი რაღაცეებია გადაღებული, რომ ვერტმფრენი, აი პირდაპირ ინტრიგას შავა არ უთყვი ბოლომდე, ვერტმფრენი პირველად მე მგონი მერაც მაქვს ქართულ გამოიყენეთ ანუ ვიდეო რგოლში ხო? ვებში და თუ არ ჩნდები რა და აი ნახავთ რა ლოკაციებია საერთოდ მე ვხდები. ნინო არის ფანტასტიკური ულამაზესია, ნახავთ როგორი ლოკაციებია. კიდე ბევრი კადრი შეგვეძლო რომ გადაგვეღო, მაგრამ ინაიდან რადგანაც გურამი ვიფრინავდა ჩიკაგოში, სამწუხაროდ ბევრი კადრები, ანუ ბევრი სცენარები კიდე არ ვერ გადავიღეთ. თუმცა რაც გადავიღეთ, ნახავს მაყურებელი რომ ძალიან კარგი დადებითი ვიდეო რგოლი გამოვიდა. და ეხლა აღნიშნე რომ გურამი ისევ გაფრინდაო და გურამის
შესაბამისად, ანუ რაღაცა გარკვეული სიახლეები შეიძლება იყოს ისევ ქუჩის ბიჭებისგან, ანუ თქვენს ცალკე თქვენ შემოქმედებას გულისხმობ. საუბრობ ნინოს ალბათ თავისას ილაპარაკებს. კი, ცალკე საომავო გეგმებზეც ვისაუბრებ. ჩვენ ახალ სიმღერას მოვიტანთ, ახალ ვიდეო რგოლს ვიღებთ, უკვე დაწყებული გვა გადაღება. ეს არის წინა საახალწლო სიმღერა, არ გავთქვა არაფერს არ ვიტყვი. ახალი სიმღერა არ არის, ეს არის ძველი სიმღერის ახლებური ვერსია და თვის ბოლოს მოვიტანთ თქვენთან. ეს იგი პერიოდულად ისევ და ისევ შეიკრიბება ხოლმე ქუჩის ბიჭები? არა, კონცერტებზე ახლა ჩვენ გურამიკოთ ჩამოდის. კონცერტები, ძირითადი კონცერტები ზაფხულში, როცა სერიოზული დამკვეთია, ყოველთვის ერთად ვართ და შეგიძლიათ რომ შეიკრიბოთ და წლებში რაც ესე ვთქვათ, წლები მოემატა, გურამიკოს სუაქეთ უწევს ყოფნა და აქ უნდა საქართველოში. რა წლები მოემატა, სენტიმენტები მოაწა და ენატრება თავის საქართველოს. ნინოს კიდე ძალიან ბევრ კარგ სიმღერას. ეხა შენ საომალო გეგმებზეც ვისაუბროთ, კლიპთან დაკავშირებით თუ დაამატებ რამეს და ცალკე უკვე სოლო კარიერას რაც შეეხება. რაც შეეხება, მე ძალიან მომწონს და ვთვლი, რომ ეს ერთი ლამაზი კლიპი გამოგვივიდა და საომალო გეგმებს რაც შეეხება, არ გაგიკვირდებათ ალბათ და სულ წერ ახალ სიმღერას და სულ მაქვს სიახლე ასევე. ეხლაც მუშაობ ახალ სოლო სიმღერაზე, რომელზეც ვაპირებ, რომ კლიპი გადავიღო და ასევე ქავერი გამოვა ერთი ძალიან ცნობილი სიმღერის და არ დაიდარდოს მსმენელს, განსაკუთრებით იცის და უყვარს დარწმუნებული, რომ ეს არის ოეს ეკლესია. აჰა, კი, იცით ეს სიმღერა და ამის ქავერი გამოვა. იქიდან გამომდინარე, რომ მე ხშირად ანუ მზად არის უკვე? კი, მზად არის და აუცილებლად მოვიტან თქვენთან, იმიტომ რომ ეს თვლილო ისეთი სიმღერა, რომ ყველა ემიგრანტს უყვარს, რატომღაც ჩავწერე ემიგრანტების მოთხოვნით, იმიტომ რომ როდესაც ლაის ვრთავ ხოლმე და უკრავ, ყველამ თხოვდა, რომ გეხოცები ეს სიმღერა, იმღერე ეს სიმღერა, იმღერე და ვაჟა აზარაშვილის სიმღერა ეს და გავაკეთეთ უკვე მზად არის და ამ სიმღერასაც. ხო და რადგან ეხლა ემიგრანტების თემასაც შევეხეთ, ძალიან ბევრი ემიგრანტი ყოველდღურად ჩვენ გვისვენს, ცხოვრების განმავლობაში გვეხმიანებიან და მოვიკითხოთ დიდი სიყვარულები და მშვიდობა, გამძლეობა და რას თქმა უნდა მარი საქართველოში დაბრუნება უსურვთ მათ. დავანოსებთ ვინაიდან და რადგანაც. ვაიმე, რამდენი რაღაცა დავანოსებთ. აბა, კარგია. ხო, აი ახალ წელზეც მოდით ვისაუბროთ, ვინ სათხდებით ახალ წელს? 31 დეკემბერს ჩვენ პირველად უპრეცედენტო შემთხვევაა ჩვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჯგუფი არაზუსტ ახალ წელს საზღვარგარეთ არ შეხვედრილა, ისე ვთქვათ. როგორ დაგებედება თამამ ნახოთ. როგორ დაგებედება ნახოთ. ბათიამში ნინო კი ბევრჯერ არის ნამყოფი, სულ ფაქტიურად ბევრი კონცერტი აქვს მიცემული და ჩვენ გვაქვს ბათიამში კონცერტი და ვაანონსებ ამასაც და ვიტყვი, რომ ჯგუფი 31 დეკემბერს ბათიამში რესტორანში. ბედობასაც იქ ხარ იქნებით, ანუ ხარ ბედობა. ორში დაუბრუნდებით, მე უკვე თბილისში გვაქვს ღონისძიებები და კარგი, ნინო, შენსაც ხვდები, ალბათ იცი უკვე წინასწარ. მე ახალწელს არა, მანამდე მაქვს კონცერტები გასვლითი ისრაელში მაქვს და ახალწელს ველოდები, სავარაუდოდ არ შევხვდები საქართველოში. ხო, ოღონდ ჯერჯერობით არ მინდა, რომ ესე ვთქვა. თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი მწერს, რომ ახალწელს სად იქნები, სად იქნები და თუ მექნება საქართველოში ან თბილისში კონცერტი, აუცილებლად გაგაგებინებთ, მეც ძალიან მიგიყვით თქვენთან შეხვედრა. კარგი, აი ახლა ხო ვისაუბროთ თქვენ საომალო გეგმებზე, იგივე ის, რომ გასვლითი კონცერტები გაქვთ. საინტერესოა, თუ იგეგმება რაიმე, ნუ ეხა წელს შეიძლება ვერ მოესწროს, მაგრამ საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ სხვადასხვა კუთხეებს დიდი სრული აქვს ხოლმე, ხო? ყოველთვის, როცა მათ სტუმრობს ესა თუ ის შემსრულებელი, როცა უყვართ მათი შემოქმედება და იცი ეს ხათაშორის ბოდიში ზურა. ჩვენი გადაცემა გამახსენ და ეხლა მე და ზურა არ ვაცი ითხოვე ერთმანეთს. მე საერთოდ არ ვაცი ხოლმე. კითხავს ხო სოპასუხს მე ვცემ და მე ვიდავები. კარგია. მე და ნინო სიკ შეთანხმებული ხონდა, რომ დაიწყებდა მე სტორმუსდებოდი. ხო და ერთხელაც მითხრეს, რომ კითხავს რო დასვამ, გაჩვენდნენ გადიო, რომ მოასწროს ადამიანმა პასუხის გაცემაო და და ხათაშორის კონცერტებს რაც შეეხება, მართლა ძალიან ბევრი ადამიანი მწერს რეგიონებიდან, ძალიან უნდათ რომ ჩავატაროთ კონცერტი, მაგრამ ეს მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული და არ მინდა ვინმე მიფიქროს, რომ ჩვენ არ ვატარებთ კონცერტებს. ეს არის კონკრეტულად მუნიციპალიტეტებზე, ანუ იქიდან გამომდინარე, ვინ ჩვენ ესე ვერ წავალ და ვერ ჩავატარებ. ხო, ნუ ჩამოვედი და ხშირად წერენ ხოლმე, რომ აი რატო მარტო საზღვარგარეთ ჩვენ გვიმღერე. მინდა ყველას უთხრა, რომ დიდი სიამოვნებით გიმღერებთ ყველას, საიდანაც უბრალოდ დაკვეთა იქნება, კიდე დაგეკმარება იქნება. აი პირდაპირ ვიძახი, რომ ეს დუეტი იმას განაპირობებს, რომ აი ქუჩის ბიჭები და ნინო ჩხეიძე სუ სხვადასხვა რეპერტუარია, ხო? ორივე არის მოთხოვნადი რეგიონში, ორივე სჭირდება, ორივე ყავს თავისი დიდი არმია მსმენელისა. აი
ყველას ვეუბნებით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი რეპერტუარი, ორივეს ერთმანეთთან შეხამებული, გვაქვს დუეტი და ყველა რეგიონს აქვს უფლება, შესაძლებლობა, რომ დაგვიძახოს კონცერტებზე, შევიკვეთოს კონცერტები და მე დარწმუნებული ვარ, სიმღერა მიაღწევს ისე იმდენს, რომ ჩვენ აუცილებლად მომავალი წლიდან უკვე სადღაც ერთ-ორ თვეში ჩვენ აუცილებლად ბევრი კონცერტები თუ არა ერთ თვეში მიწვევები გვექნება რეგიონში. ესე იგი, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ 8 საათზე YouTube არხზე იწვირთება კლიპი, ვიდეო რგოლი. ახლა შედგება რადიო პრემიერა და სატელევიზიო პრემიერა უკვე იქნება ოთხშაბათში, ოთხშაბათში ორის ეთერში. კიდევ რამეს ხომ არ დავამატებთ, სანამ დაგიმშვიდობები და გავაჟღერებ სიმღერას თან სიმღერის სახელწოდება მე შემჭირდებით. ძალიან მიყვარხართ დაიდარდოს, მადლობა მინდა უთხრა და გიორგი მშვენიერად. თან ზურა, შენს უგვისმენ რა. ხო? ასე თუ ისე. კი. მე მშვენიერად ხო მე ხო წერხონ მე უშმენ და უჩილებად. რაღაცა ბოლო პერიოდი არ გამოჩერია. ის არის. სუგზაში ვარ და საჭესთან ბოლო პერიოდში მევზი ვარ საჭესთან და ვერ წერი. ხმოვანი გამოაგზა. მე სულ წერხონმე თაკოსთან მაქვს ურთიერთობა, რაღაცა სიმღერა რო გადის მე ჭორაობთ ხოლმე რაღაცებს და მოკლედ დიდი მადლობა მინდა არ დაიდარდოს შენ გითხრა იმისთვის რომ გვაძლევს საშუალებას რომ ჩვენი სიმღერა მივიტანოთ მსმენელამდე და გიორგი მშვენიერაძეს რა თქმა უნდა ამ ადამიანს რომელსაც ბავშვობის წლებიდან იმ წლებიდან ვიცნობ როცა ის საქართველოს ხმაზე მუშაობდა პირველი სიმღერა მასთან ჰქონდა პრემიერა ფულის ზალა ამიტომ დაელოდეთ ბევრი კარგი სიახლე იქნება ჩვენგან თვის ბოლოს მოგიტანთ ახალ სიმღერას და დანარჩენი აგერვარდ ბატონო ნინოს და ქუჩიძეებით და რეგიონებში რომ დაიწყება კონცერტები აღარ გაჩერდება. და სიმღერის სახელწოდებით მე შემჭირდები. რაც შეიძლება დავამატებ კიკი, სიმღერა, ესე იგი ეკუთვნის ბექა ნიკოლაიშვილს, ტექსტი ირინა სანიკის და ქუჩიძეებით ერთობლივი ნამუშევარია, ჩაიწერა ჩემ სტუდიაში, დააბალანსდა ჩემ სტუდიაში. ბექამ დააბალანსა და მასტერინგი გავაკეთეთ ლონდონში, ები როუდში და ეს ძალიან მეამაყება, იმიტომ რომ ეს არის ეს პირველი თანამშრომლობა. კი, და ის თუ ჩემი თანამშრომლობაც ხო, ანუ პირველია, როდესაც აი ესეთი მასტერინგი გავუკეთდა ლონდონში და ძალიან მეამაყება. აბა რა, სიმღერას ურთიერთობა აქვს. სიმღერას ქვია მე შემჭირდები და რა თქმა უნდა, მე არასდროს დავიღლები მადლობის თქმით არ დაიდარდოსთვის და გიორგი მშვენიერაძესთვის, რომელიც ძალიან მიყვარს და რატომღაც აი გონია რომ ახსენდება, აი რომ მოვედი და გიორგის და როგორ დავიწყე მეგობრობა და აი ეხ ლამ გადმოსახეთ და რო ამოვდიოდი, ვამბობდი რომ აი 10 წლის წინ აქ რო ამოვდიოდი, გული მიფანცკალებდა. ანუ 10 წლის წინ იყო. ცოტა მეტი ალბათ, მაგრამ მართლა არასდროს დავიღლები ამის თქმით, რომ ამ ადამიანის ძალიან დიდი დამსახურება. ძალიან უყვარს მართლა ეს რადიო. აბა, მადლიერება, ყველაზე კარგი გრძნობა მე თვითონ ახლა რადიოების დედა იქიდან დარდიმანდი ახლა აფხაზეთის ხმა და როგორი სიყვარული, ეს არის ზუსტად კოლეგიალობა და ეს არის ურთიერთობა. კიდე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გიორგის და დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს ყველაფერს. და წარმატებები თქვენს ასევე ბევრი წარმატებები და მოვისმინოთ სიმღერა.